გამარჯობა ბატონ ლევან, დიდი მადლობა რომ სტუმრობთ არტარიას და გადაცემა პოლიტარც. კიდევ ერთი 26 მაისი გვაქვს, გილოცავთ, გავიარეთ როგორ ქვეყანაში, როგორ შეაფასეთ. ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის, მე მომწონს ეს არხი, ბუნებრივია სხვა მიმართულებითაც არა პოლიტიკურ ნაწილში მოხვედრა და გილოცავთ ამ შესანიშნავ დღეს. მე ვფიქრობ რომ დამოუკიდებლობის დღე გულწრფელად სასიხარულო დღე არის ყველა ქართველისთვის, გარკვეულად შეხვდით ახალ ვითარებაში, ამ ვითარებაში, როდესაც საქართველო უნდა მას თუ არ უნდა პოლიტიკური კლასის გამოვლენას იწყებს. ვერან ვერ იტყვის, რომ ეს ასე იყო განზრახული, მაგრამ ახლა დღეს საქართველოში ისეთი დემოკრატიული მიღწევა, როგორიც არის ხელისუფლების შტოების დაყოფა, არის გარანტირებული და 100%-იან, თან არავის ეჭვიარება, რომ პრეზიდენტი და პრემიერი არ არიან, ასე ვთქვათ, მაინდამაინც ერთ ხმაზე ამღერიან, ანუ ცალცალკე ინსტიტუტები ყალიბდება, რომ პარლამენტი საკმაოდ დამოუკიდებელია, რომ უზენაეს სასამართლოს ხელისუფალი დღევანდელი საკმარის მეტადაც დამოუკიდებელია და ამავდროულად ეს და მთავრობა პირველად, მე მგონი, ჩვენს ისტორიაში მართლაც კოალიციურია, ანუ მრავალპარტიულია. ეს რა თქმა უნდა, ეს არავის არ უნდა და შეიძლება და შეიძლება მოქალაქეებმა თქვან, რომ ეგ არაფერი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა კარგი ცხოვრება და არა ის დემოკრატიის პარამეტრები, რომელზეც ახლა მე ვილაპარაკებ, მაგრამ ამ პარამეტრების გარეშე კაი ცხოვრება არ მოვა. ერთმართველობა საქართველომ გამოსცადა ბევრი ხელისუფალის პირობებში, არც ერთმა არ გაამართლა. ცოტა სტანდარტულ კითხვას დავსვამ, მაგრამ მაინც ძალიან მაინტერესებს, ვისთან ასოცირდება თქვენთვის საქართველოს დამოუკიდებლობა? საქართველოს დამოუკიდებლობა ჩემთვის უპირველეს ყოვლისა ასოცირდება ილია ჭავჭავაძესთან, საერთოდ ამ იდეის ხელახლა გამომგონებელთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხის ისტორიაში ვერავინ ვერ შეასრულა ის როლი, რაც მე-19 საუკუნეში შეასრულა ილია ჭავჭავაძემ. ფაქტობრივად მან არარსებული ქვეყანა და აღარ არსებული ნაცია ხელახლა შექმნა, ჯერ გამოიგონა როგორც მწერალმა, შემდეგ მისცა თვისებები და შემდეგ როგორც რაღაცა ესე იგი ღვთაებრივი სული შთაბერა და გააცოცხლა ეს ხალხი. მე წარმოუდგენლად დიდი არის მისი როლი და სიცოცხლით ეს გააკეთა, სიკვდილით ეს ამბავი საბოლოოდ დაამთავრა, იმიტომ ილია ჭავჭავაძის მკვლელობა არის ის საშინელი ცოდვა, რომელიც ყველას ჩვენ გვეხება და გვაერთიანებს, რაც ვერ შეძლო იმან თავისი სიცოცხლით, მაინც გაგვაერთიანა თუნდაც თავისი წასვლით. ილია ჭავჭავაძე, რა თქმა უნდა, არის პირველი, ვისთანაც ასოცირებულია ეს ამბავი. საწყენია, რომ ის ვერ მოესწრო 1918 წლის დამოუკიდებლობას, ისეთი ჯანმრთელი კაცი იყო, რომ ვარ მოეკლათ, მოესწრებოდა აუცილებლად და შესაძლოა პოლიტიკური ლანდშაფტი სხვანაირიც კი ყოფილიყო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დიახ, ის არის. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ახლა ბუნებრივია ისტორიას ვერან ვერ გაექცევა, იმ ადამიანებს, რომელთაც გამოაცხადეს ეს დამოუკიდებლობისთანაც, ეს 26 მაისი არის დაკავშირებული ქართულ სოციალ-დემოკრატებს და სხვა ქართველებს, მაშინაც მრავალპარტიული იყო საქართველო, სხვათ შორის და მთელ მსოფლიოს აკვირვებდა, ეს არ არის პირველი შემთხვევა, რომ მსოფლიო უნდა გავაკვირვოთ დემოკრატიით, საქართველოს, რა თქმა უნდა, მაშინდელ მთავრობასთანაც არის ეს ასოცირებული. მაგრამ ჩემთვის ილია ჭავჭავაძის როლი გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, მან მოამზადა საფუძველი. აი, თქვენთვის საქართველოს დამოუკიდებლობა იყო ძალიან იდეალისტური, შეიძლება ვერც კი ფიქრობდით, რომ შეიძლებოდა მონაწილეც ყოფილიყავით ამ პროცესის რამდენიმე ათეული წლის წინ, ხო? ახლა უკვე რეალურად თქვენ ხართ პარლამენტში დამოუკიდებელი ქვეყნის, რა სხვაობა აი ამ იდეალისტურ რაღაცნაირ პერსპექტივასა და რეალობას შორის? მე ყოველთვის ვადარებ საკუთარ თავს ირაკლი წერეთელს. ირაკლი წერეთელმა შექმნა პარტია, რომელსაც ერქვა საქართველოს დამოუკიდებლობის პარტია. მე მაშინვე მაწუხებდა ეს ამბავი, რომ დამოუკიდებელი რო იქნება საქართველო, მერე რას იზამს ბატონი ირაკლი მეთქი და როგორც ხედავთ, მერე ვერც ვერაფერი ისეთი განსაკუთრებული ვერ ქნა. მე მართალი გითხრათ, მქონდა იმედი, რომ იმას, რასაც ახლა მოვესწარი, მოვესწრებოდი. ჩვენ 1978 წელს იატაკვეშეთში შექმნით რესპუბლიკური პარტია და 79 წელს პირველსავე არალეგალურ ჟურნალში, რომელსაც ერქვა სამრეკლო, დავწერეთ, რომ 10 წლის მერე საქართველო დამოუკიდებელი ქვეყანა იქნება, ამისთვის საქართველო უნდა მოამზადოს და ჩვენ ქონდა ამბიცია, რომ რესპუბლიკური პარტია მოამზადებს და ჩაიბარებს ხელისუფლებას.
რა თქმა უნდა, ასე გულუბრყვილოს ყველაფერი არ მოხდა, მაგრამ მახსოვს, რომ თბილისის ეგრეთ წოდებული ომის დაპირისპირების დროს ტყვიების ზუმში ჩემს სახლთან მოვიდა ჩემი მეგობარი, მოშე მოახწია და მითხრა, რომ ლევანო, დეგენერატი რომ ეგონე მთელი ცხოვრება, რომ ამბობდი საბჭოთა კავშირი დაიშლებო, სანამ შენ აქ ხარ და ვერ გამოდიხარ თაწმინდა და საბჭოთა კავშირი დაიშალო და დეგენერატი მე ვყოფილვარ. საბჭოთა კავშირის დაშლა ჩვენ ვიწინასწარმეტყველეთ და საქართველოს დამოუკიდებლობა ჩვენ ვიწინასწარმეტყველეთ. ეს არ არის დიდი და სერიოზული წინასწარმეტყველება, მაგრამ მე ამაკივარ, რომ ერთი ოცნება მაინც ამისრულდა. ის რომ პარლამენტში ვიქნებოდი და სხვა, ამაზე არ მიფიქრია, რაც მართალი მართალია. ახალგაზრდა რო იყო, გაცილებით უფრო ამბიციური ფიქრები მქონდა, ვიდრე არის პარლამენტიდან, თუნდაც პრეზიდენტო, გაცილებით მეტი გვინდოდა. აი ესეთები, ნობელის პრემია და ასეთები. ჩვენ ძალიან ამბიციური თაობა ვიყავით, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი იძლეოდა დიდ გასაქანს, იმდენად არაფერი არ ქონდა, რომ დიდ გასაქანს იძლეოდა ოცნებებისთვის. ამიტომ პირდაპირ დიდ რამეებზე ოცნებობდით. პირდაპირ, უფრო გაცილებით მეტზე, მაგრამ მე ბედნიერი თაობის წარმომადგენელი ვარ, მე მოვესწარი საქართველოს არა მარტო დამოუკიდებლობას, არამედ დავბერდით უკვე ამ დამოუკიდებლობაში და უკვე ახალი თაობა მყავს, სტუდენტები, რომლებიც დაიბადნენ საქართველოს დამოუკიდებლობაში. უკვე არც ერთი დღე არ უწყურიათ იმ ქვეყანაში, რომელიც რო გამახსენდება, კურცფელად კითხეთ, ცუდად ხდები. აი საბჭოთა კავშირზე ფილმებს რო ხედავ, ისტორიულს ან დოკუმენტურს და რაღაცა, ეგრევე ცუდად ხდები, იმიტომ რომ წარმოიდგინე ბევრი მისტირის. მე კარგად მახსოვს რა იყო საბჭოთა კავშირი და არა მარტო ეროვნული ჩაგვრის გამო, კიდე იმის გამო, რომ ეს იყო ჯოგის ქვეყანა და ინდივიდი და აზროვნება და ჩაცმაც კი არ შეიძლებოდა, როგორც გაიხარდა, თმის მოშვება არ შეიძლებოდა და დავარცხნა შე, როგორც გაიხარდა. სამარცხვინო ქვეყანაში ვიცხოვრეთ, მაგრამ არც ერთი წამი საბჭოთა კავშირის ისტორიაში არ ყოფილა, რომ ვიღაცა საქართველოს დამოუკიდებლობის იდეით არიჭდა ციხეში, ვიღაცა ამაზე არ მოძრუნავდა, არ იბრძოდა, არ კვდებოდა და უამრავი ადამიანი არის დღევანდელ ამ საზეიმო დღეებთან დაკავშირებული, არა მარტო ისინი, ვინც გამოაცხადა, არამედ ისინი, ვინც ზოგი გლუბყვილო, ზოგი პირდაპირ ებრძოდა და არ ეპუებოდა ისეთ ფრაზებს, როგორცა შენ მოერევი ამოდენა რუსეთს და მოიძებნა საქართველოში ვაჟკაცი ხალხი, რომელიც ფიქრობდა შეიძლება სულელურად, მაგრამ მაინც, რომ მოერეოდა ამოდენა საბჭოთა კავშირს. პუტინმა საბჭოთა კავშირის დანგრევას მეოცე საუკუნის მთავარი გეოპოლიტიკური კატასტროფა უწოდა და ჩემთვის საბჭოთა კავშირის დანგრევა არის მეოცე საუკუნის ერთადერთი პოზიტიური მონაპოვარი. ეს ორი ომისა და უამრავი გასაჭირის და ბირთვული და სხვა საფრთხის საუკუნე, მაგრამ ამავე დროს ეს იყო საბჭოთა კავშირის კოლაფსის, ახალი ქვეყნების და პატარა ქვეყნების შანსების სახელმწიფო. აი საქართველოსნაირ ქვეყანას გაუჩნდა შანსი. ბატონ ლევან, მე მახსოვს ძალიან კარგად კადრები, როდესაც დსთ-ში შეიყვანა საქართველოს ერთ-ერთმა პარლამენტმა ქვეყანა. მაშინ იყო რაღაცნაირად ესეთი ასოციაცია, რომ დამოუკიდებლობას ემუქრებოდა ისევ საფრთხე ქვეყნის ძლივს მოპოვებულ დამოუკიდებლობას. გაი არ ამ პერიოდმა არ დადასტურდა ეს, ასე ვთქვათ, შიში და საფრთხე დღეს გაჩნდა ახალი რაღაც თითქოს და საფრთხის შეგრძნება, რომ ქვეყანაში, სადაც 31% ბოლო გამოკითხვით ამბობს, რომ შეიძლება ევრაზიის კავშირი იყოს მისთვის მისაღები, თანამედროვე მიდგომებით შესაძლოა ამ ქვეყანა მოახლოეს ხანებში ისევ უარი თქვას საკუთარივე სურვილით დამოუკიდებლობაზე. ეს საფრთხე რეალურად დგას? საერთოდ საჩუქარი, რომ უსაფრთხო საერთოდ არ არსებობს. დიახ, ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობასაც კი აქვს საფრთხე და იმიტომ აქ ისეთი ძლიერი არმია და იმიტომ მუშაობენ ბევრს, რომ ეს საფრთხე ამენაერად ლიკვიდირებული იქნას. დიახ, ასეთ საფრთხე რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ პირველი რაც მინდა გითხრათ, ყოველთვის საქართველოში მოიძებნება ხოლმე ფორმულები. მაგალითად, ერეკლეს გადაწყვეტილებაზე ჩემმა დიდმა ნათესავმა და საქართველოს ერთ-ერთმა უდიდესმა ისტორიკოსმა მოძებნა ფორმულა, ნიკო ბერძენიშვილის ფორმულა, ნაკლები ბოროტება. დიახ, ეს ფორმულა და ეს შეუძლია ისტორიკოსმა თქვა და ისტორია შეიძლება ასეც არის, მაგრამ აქ მთავარია რა სიტყვა? ნაკლები. აქ მთავარია სიტყვა ბოროტება. ის რაც მოხდა საქართველოს რუსეთთან შეერთება, იყო არა გადარჩენა, არამედ ბოროტება. ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს.
Nikolas Baratashvili, რომელიც იყო ერეკლეს უშუალო შთამომავალი, ვიღაცა არ იყო. Რომისთვისაც ერეკლე ვინ იყო და რა ძვირფასი იყო, გამოხატა ლექსში საფლავი მეფის ირაკლისა. Მაგრამ მაინც მთავარ თავის ნაწარმოებში, პოემაში უთხრა სიმართლე, რომ ერეკლეს ამის უფლება არ ჰქონდა. Ჩემი თავისუფლების გაყიდვის უფლება ერეკლეს არ აქვს, რომ მეფეებს არ შეუძლია. შევარდნაძე არ იყო მართალი, როდესაც საქართველოს შეყავდა დსთ-ში. ყველა, ვინც ამას ხმა მისცა, დღევანდელი პარლამენტარი იქნება თუ გუშინდელი, ყველა ჩაიდინა სამარცხვინო ნაბიჯი გადადგა. უფრო შორს ასლა არ მინდა. ისინი ყოველთვის იტყვიან, მაშინ ასე იყო საჭირო, ახლა და საბჭო კავშირშიც ეგვესმოდა, რომ ახლა ასეა საბჭო, მერე ისე იქნება საჭირო. ახლა ირკვევა, რომ ყველა დისიდენტი და ყველა მეომარი იყო და ყველას უყვარდა საქართველო. საქართველოს სიყვარულში მე არავის არ შევეცილებ, ალბათ უყვარდა საქართველო, მაგრამ დსთ-ში საქართველო იყო ისეთი საფრთხე, რომ ამას ლივს დავახციეთ თავი და რაფასად თქვენიცით შვენივით. ჩვენი ძალა პოლიტიკური ყოველთვის იბრძოდა ჯერდი დსთ-ში შესვლის წინააღმდეგ, მერე დსთ-დან გამოსვლისთვის. მიხეილ სააკაშვილი ცოცხალი თავი დსთ-დან არ გამოდიოდა, სანამ რუსეთმა არ გითხრა, რომ შეგჭამთ საერთოდ გადაკლავო თბილისსაც ავიღებთ და ორ ჭოსანთან ტანკმა რა უხვია, მერე როგორც იქნა მიხვდნენ, რომ დსთ-დან უნდა გამოიყვანონ ქვეყანა. ასე რომ ეს საფრთხე მუდმივად იყო და მუდმივად არის. რაც შეეხება 31%-ს. არ მინდა ეჭვი შევიტანო არცეთ გამოკლებაში. მაგრამ რა თქმა უნდა, რუსეთუნები საქართველოში 31% არ არიან, ვერ იქნებიან. საქართველოს მოსახლეობა ძალიან გულწრფელად არის ევროპული. რატომ? იმიტომ, რომ სხვანაირად შანსი არ აქვს. ჩვენ არ ვართ ისეთი ქვეყანა, რომელსაც აქვს არჩევანი. ან ჩვენ ვართ ძალიან გემოვნებიანი ქვეყანა. მე არ მინახავს არც ერთი ქართველი, რომელიც იტყვის, რომ ისე უნდა იცხოვროს, როგორც ნიუ-დელიში ცხოვრობენ, ან თუნდაც ბანკოკში. ყველას უნდა როგორც პარიზში და ლონდონში. ნიუ-იორკი, ვაშინგტონი, ამას ასახელებენ ხოლმე ქართველები. მე რაღაც არ მსმენი არავისგან, რომ უნდათ იცხოვრონ ისე, როგორც ნიჟნი-ტაგილში ცხოვრობენ. ამიტომ ეს არჩევანი არ არის. ევროპა და რუსეთი არ არის არჩევანი. რუსეთი არის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი და მენტალურად, ასე ვთქვათ, სრულიად გადაგვარებული ანტიდემოკრატიული ქვეყანა. და ბატონო, საიდან გაჩნდა ეს დისკურსი საერთოდ? ის თუ ის ფაქტია, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში გაძლიერდა ეს დისკურსი? რა თქმა უნდა, იმიტომ ახალი ხელისუფლების პირობებში არის მეტი თავისუფლება. მეტი თავისუფლება არ ნიშნავს კარგი აზრების თავისუფლებას. თავისუფლება ნიშნავს ყველა აზრის თავისუფლებას. და რუსეთსაც საქართველოში გაიხსნა ხელფეხი. ადრე ასეთ რამეს რო იტყოდა, მიშა დაიჭირდა, იტყოდა რუსეთის აგენტიაო. არ იქნებოდა მართალი, იმიტომ უნდა იცოდეთ, ადამიანს აქვს უფლება რუსეთუმე იყოს. ეს მისი ნება. პოლიტიკოსს რო ამბობს, რომ პუტინი უყვარს, ღმერთმა ხელი მოუმართოს მისი ნება. უბრალოდ მე რა ამამრჩეველი ვარ? პუტინის მოყვარულ ადამიანს მიცემ თუ არა ხმას, ახლა ერთ ჩემი ნება. მაგრამ ის, რომ ვიღაცა ამის გამო მოღალატეა, არა გენაცვალე, ნამდვილად აქვს უფლება და იყოს და ღმერთმა მოახმაროს უპელას ეს სიმპათია. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, საქართველოს არ უნდა როგორც რუსეთში, საქართველოს უნდა როგორც ევროპას. ცხოვრება უნდა კარგი. რუსეთი არის ორი დედაქალაქისა და უამრავი მშიერი ადამიანის ქვეყანა. ეგ საქართველოს არ უნდა. საქართველოს არ უნდა, რომ თბილისი და ბათუმი ცხოვრობდეს კარგად და ქუთაისი იჭვლიტებოდეს და თელავში შიმშილი იყოს. ასეთი ქვეყანა ჩვენ არ ვართ. რუსეთი ვიცით რა ქვეყანაცა. საჭირო არის კონტრმუშაობა და ესა კარგია, რომ ითქვა 31% და გამოწვევა და საჭირო არის სამუშაო. ჩვენ უნდა აუხსნათ ევროპა რა არის. თორე ჩვენ გვეუბნებიან, რომ ევროპა თურმე არის მარტო ის, რომ კონჩიტა იქნება, ყველა ქართველი ქალი მოუშვეს წვერს და ასე შემდეგ. ამით გვაშინებენ ძალიან, მაგრამ ევროპა ეს არის თომას მანის სამყარო, ევროპა არის რუსთაველის სამყარო, ევროპა არის დემოკრატიის სამყარო და ასე შემდეგ. ევროპა არის კარგი ცხოვრების ადგილი თან, ახლა არავის არ დაავიწყდეს, რომ მსოფლიოში კარგად ცხოვრობენ მარტო დასავლეთის ქვეყნებში. ყველგან გასაჭირია სხვაგან. და ჩვენ, რაც მართალი მართალი, ქართველებს ერთი დიდი ღირებულება გაეცხოვება, ჩვენ გვიყვარს. და ჩვენ არა ვართ მზად, როგორც ითქვა, ბალახი ვჭამოთ. ითქვა ერთხელ. რომ ყველაფრისთვის მზად ვართ, ბალახ შევჭამ და სხვა. მე ვიცნობ ასეთ საზოგადოებას, რომელიც ოღონ ყირიმი დაიპყრობს და ბალახსაც შეჭამს და ვარესაც იზამს. დიახ, ასეთი არის გულწრფელად, ნამდვილად ვიცით, რომ ასეთი ხალხი არსებობს მეზობელ ქვეყანაში. კრიმ ნაშ და ამის მერე ესე იგი ძეხვი არ იქნება, მაგრამ გაძლებს.
და ასეთ სანქციამ აზე არ იმოქმედებს და პუტინის რეიტინგი გაიზრდება და სხვა. მაგრამ ეს არაა საქართველოს შემთხვევა. საქართველოს რუსული ორიენტირი კვდარია და ზუსტად იმდენია, 31%-ით უნდა იყოს, ზუსტად იმდენია, რამდენსაც ჯამურად მიიღებენ პრორუსული პარტიები არჩევნებში. 10%-ს ხო ვერ გადააჭერებენ, მაგდენი არიან. და 90%-ი ასეთი არ არის. კოალიციური თავდაჯერება ამ თვალსაზრისით თქვენი არსებობს, მძალაშია, გაძლიერდა, შესუსტდა. გასაგებია ესეთ კითხვა, პასუხი თქვენი ვიცი დაახლოებით, რომ აი თინახი და შელის დანიშნით, თუნდაც ამ ყველაფერზე ძალიან ცხადად გააკეთა ამ თავრობამ განაცხადი, რას აპირებს, აი თმიდის და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ თქვენს პირად და თქვენს პარტიას ღირებულები თითანხვედრა კოალიციის ბევრ წევრთან არ გაქვთ. მოდით ასე ვთქვათ, ესე იგი, კოალიცია არის შექმნილი სწორედ იმ ღირებულებების საფუძველზე, ასეა შექმნილი, რომელიც არის ევროპული ღირებულება. ანუ კოალიციას აქვს ერთადერთი დოკუმენტი. ჩვენ ვითხოვთ, რომ კონდეს ბევრი დოკუმენტი და ეწეროს გაწევილი იყოს რა, რის გამო შეიქმნა, მაგრამ ერთადერთი დოკუმენტი, რომელიც არსებობს. ესე იგი, ჩვენ ვაღიარებთ ევროპულ ინტეგრაციას და ნატოში ინტეგრაციას, ქვეყნის მომავალი კურსი არის დასავლური. ესა ერთადერთი, რაზეც ხელი აქვს მოწელი ყველას. მათ შორის იმ წევრებს, რომელთაც რიგ შემთხვევაში გაუჩნდათ კრიტიკული აზრები, მაგალითად ნატოს ან ევროკავშირის ან ასოცირების ხელშეკრულების თაობაზე. ოღონდ მინდა გითხრათ, საქართველო ძალიან უცნაური ქვეყანა. განცხადებები მსმენია მეც. გამიგონია, რომ ნატო არ გვინდა იქნებ და იქნებ ევროპა არ გვინდა, მაგრამ როცა საქმე საქმეზე მიდგება და როცა წდება, გავაგზავნოთ თუ არა ჯარები, მაგალითად ცენტრალურ აფრიკაში, გავაგზავნოთ თუ არა და მხარი დაუჭიროთ თუ არა ჩვენს მონაწილეობას ავღანეთში, სადაც აეხლა ამ წუთას იმყოფება საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშინი. ამ შემთხვევაში ჩვენ ხმები არ გვაკლდება, მათ შორის არც იმ ხალხისგან, რომელსაც შეიძლება ხანდახან გავიგონოთ ეს სიტყვა. პოლიტიკურად ესა ორნაირი რამა, ერთი არის განცხადება სადაც ჟურნალისტთან და მეორე არის კენჭისხლა. საქართველო არის ქვეყანა, პარადოქსის ქვეყანა, სადაც არავინ არ ეთანხმებოდა ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობას და გავიდა 111 ნულის წინააღმდეგ. იმ 111-ში ის ხმებია, რომელთაც კონჩიტა აღელვებს და სხვა ამბები, მაგრამ მოქცეს ხმა. და როდესაც ასეთი რამე ხდება, მე მაქვს ერთი პასუხი. პოლიტიკურად კოალიცია პროდასავლურია, ყველგან დაამტკიცა ეს. ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობაში, მაგრამ არა მარტო, აი დღეს მაგერ რა ხდება. ჩემი პასუხი შეიძლება და ყოფილიყო, რომ როგორ კაცო, როგორ არაა დასავლური ჩვენი კურსი, თუ ყავს თინათი დაშელი, თქვათ მინისტრა თუ რესპუბლიკელები გაძლიერდნენ სხვა. ამას არ გეტყვით. ეს თავისთავად ხალხმა ისე ასწია. მე გეტყვით სინამდვილეში ჩვენი დღევანდელი ხელისუფლების პროდასავლურობა რაში შეიძლება გამოიხატოს. და გაცილებით უფრო შესამოწმებელი ამბავია, ვიდრე ის ვინა მინისტრი და ვინ არა. პირველი, მიმდინარეობს მუშაობა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაყოფაზე და ეს დაყოფა მოხდება სულ მალე. ანუ გავყოფთ ამ მონსტრს, რომელიც ადრე კონსტიტუციით ჰქონდა აღძეული, რომ შსს და უშიშროება ერთად არ უნდა იყოს და დაზვერვა და უბედურება, ანუ ამ ხელა მონსტრი, რომელსაც თავზე აჯდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო, რომელიც ყველას უსმენდა, ყველას და ამით იყო მართვა, ეს მოისპობა. მეორე, მიმდინარ ეს ლაპარაკი აღარა, ეს კანონ პროექტის დონეზეა და შემოდის ახლა, განვიხილავთ და გავაკეთოთ სულ მალე. მიმდინარეობს პროკურატურის რეფორმა და გვეყოლება დამოუკიდებელი პროკურორი ისეთივე, როგორც ყავს დამოუკიდებელი მოსამართლე. და ეს არ არის უნიშნო, თქვენ ყველამ კარგად იცით, რატო არ არის უნიშნო, ახლა პროკურატურა არის ადგილი, სადაც მე მგონი 1917 წლიდან არ ყოფილა ცვლილებები. მე მგონი ისევის პროკურორები ყავს, მე რომ მიჭერდნენ და სხვას რა სამართლებდნენ. Ну, ახალგაზრდები არიან, მაგრამ სულიერად ისინი არიან, რა თქმა უნდა, ბევრნი. იქ მოხდება ცვლილება. მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი, მიმდინარეობს მუშაობა, მეორე ტალღა იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის. თვითმმართველობაში მოხდა მოგეხსენებათ, გარღვევა 12-მა ქალაქმა აირჩია მე. ეს ცოტა, რა თქმა უნდა, მესმის, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც საბძოლი ჰქონდა, რომ თბილისს აქვს უფლება თუ არა აირჩიოს მე, ახლა ეს იქნება მეორე ტალღა, მზადდებას. მესამე, მეოთხე, მეხუთე და მთავარი საარჩევნო კანონმდებლობა იცვლება.
ჯერეთი უნდა შეიცვალოს ის სისულელე, რომ ის უბანი, სადაც 3000 კაცია და ის უბანი, სადაც 15000 კაცი, 150000 კაცი ერთ კაცი ჭირს. აი ეს თემი სოფლიო გვეუბნება, რომ ეს გაასწორეთ. ეს გამოსწორდება, მაგრამ ეს არაა მარტო. თვითონ სისტემა ცვლილებას ექვემდებარება, მიმდინარეობს ეს მუშაობა. და გარდა ამისა, კოალიციაში გაჩნდა კოალიციური ნიშანი. მანამდეც იყო სხვა პარტიის ხალხი მთავრობაში, მაგრამ კოალიციურად და პარტიულად კი არ იყვნენ. და როდესაც ის პარტია წავიდა, ზოგიერთი დარჩა ხელისუფლებაში. ანუ პარტიულად არ გაყვნენ, ხო მართალია? და დღეს ეს ასე არ არის. და ბატონ ლევან, ერთი ნიშანი კიდევ რაც აქვს კოალიციას, არაფორმალური მმართველი. ეს არის რამდენად დასავლურია? არა, არაფორმალური მართვა ნამდვილად არა დასავლური. ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ასეთი რამ ქვეყანაში არ იყოს. მე მგონია, რომ გაცილებით უფრო გადაჭარბებული არის ამაზე ბევრი ლაპარაკია, ვიდრე რეალურად ეს არის. იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები, როდესაც გვინატრია კიდევაც, რომ იქნებ ყავდეს არაფორმალური მართველი და იქნებ იმან მაინც დაარწმუნოს ვიღაცა რაღაცაში. იმიტომ რომ იმ არაფორმალურ მართველს, ვიზეც არის ლაპარაკი, ძალიან სწორი აზრები აქვს, ძალიან ბევრი მიმართულებით და ძალიან ვემადლიერები, ძალიან ბევრი. მაგალითად იმავე ანტიდისკრიმინაციური კანონის მიღების დროს მისი მოსაზრებები ემთხვეოდა იმ მოსაზრებებს, რომელიც პარლამენტმა მთლიანობაში გაიზიარა. მაშინ და ძალიან ის 11 ხმა მისი დამსახურება იყო დეცილად. მე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მე არ მინახავს ეს სამუშაო, იმიტომ ჩვენს ფრაქციასთან სამუშაო არ იყო, ჩვენ ყველაფერი ზად ვიყავით და სხვა, მაგრამ სხვა ფრაქციებმა თვითონ უნდა თქვან მათთან იმუშავეს, არ იმუშავეს თუ როგორ. ერადონ რადოზით მუშაობს ის? მის თქვენ რომ ივანიშვილი შეიძლება ყოველდღურად რესპუბლიკელებთან შეხებაში არ არის, მაგრამ მე მაქვს ესეთი ინფორმაცია, რომ თქვა უსუფაშვილთან უფრო ხშირად არის შეხებაში. ეს უნდა გითხოთ ბატონ უსუფაშვილს, იმიტომ რომ მე ამის შესახებ ინფორმაცია მართლა არ მაქვს, არ ვიცი ვინ ვის და რა სიხშირით ხდება. ვიცი ერთი რამ, ვერც ერთ ქვეყანაში ვერ წარმოვიდგენ მე ასეთი მნიშვნელობის ადამიანს, რომ არ დაეკითხონ რჩევას. ვერ წარმოვიდგენ უბრალოდ. ახლა იქნებოდა ძალიან გულუბრყვილო ჩემი პასუხი, რომ წავიდა და არ ვკითხოთ არაფერი და სხვა. ის მთლიანად თუ მე მკითხავთ, ძალიან ადრე წავიდა პოლიტიკიდან და შესაძლოა ამაზეც იყოს ლაპარაკი, რომ იმას უნდა წასულა და ჩვენ გვინდოდა, რომ რაღაცნაირად მონაწილეობა მიეღო. ეს გამორიცხული არ არის. მაგრამ მე ვიცი, რომ ვიცინა ივანიშვილის სურვილი არ არის მონაწილეობა მიიღოს და მას თუ რაიმე მონაწილეობა აქვს, ეს არის სხვების სურვილი, მისი სურვილი ეს არის. ასე ეს არ არის ისე მარტივი ამბავი, რომ კაცი წავიდა არაფორმალურად მართავს ქვეყანას. ასე არ არის. ეს არის, რომ ქვეყანას აყავს ხალხი, ვისაც უნდა რომ რაღაცა კითხოს. ახლა მე რო ვიყო თქვათ და რამეს მეკითხებოდნენ, მე წასუხებ. ლევან რამიშვილი მაგალითად ყველა კითხვას პასუხობდა, ყველა მისი პასუხი იქცა კანონად. და თუ ეს კანონები ყველა არ ვარგოდა, ან ყველა როდი ვარგოდა, მისი ბრალი არც ერთი არ იყო, თუ პარლამენტი იღებდა. გასაგებია, მაგრამ ლევან რამიშვილს თუ ეკითხებიან იმ ქვეყანაში, ბიძინა ივანიშვილსაც კითხავდნენ. ასე აქ გასაკვირი არაფერი არა. ჩემი მოსაზრება არის, მაქსიმალურად უნდა კანონდებლობითაც პერსონალურად უზრუნველყოთ, რომ არაფორმალური მართვა არ არსებობდეს. არავისი რა ავტორი რუსთაველი რო იყოს, მაინც არ გვინდა არაფორმალური მართვა. ამიტომ არსებობს უამრავი გზა. ჩეველთა საბჭოს შექმნა, ოფიციალური თანამდებობის მინიჭებები ან სხვა, ან ბოლოსდაბოლოს რაც ხდება რეალურად, სულ უფრო ნაკლებად და ნაკლებად იქნება ამაზე საუბარიც კი, იმიტომ რომ ახალი პოლიტიკური ძალები ჩნდება, ახალი ამბები ჩნდება, რომელშიც ჩვენ ნამდვილად ვერ მონაწილეობ და არ მონაწილეობ. პოლიტიკა თავისი ხაზით მიდის და ის ასე თქვა ქვარო ჩავარდა დიდი და დიდი ტალღები რო გამოიწვია, ის ერთხელაც ის ტალღები დამთავრდება. იმიტომ ბიძინა ივანიშვილის როლი ახალ ისტორიაში იმხელა, რომ ჯერ კიდე ეს ტალღები მიდის, იმიტომ მიხეილ სააკაშვილის ამოძირკვას ასე ვთქვათ ქართული პოლიტიკიდან იოლად ვერავინ ვერ შეძლებდა, ვერც ერთი პოლიტიკური ძალა, მე მგონი როგორც უნდა გავარტო, ვერ შეძლებდით. ახლა რა თქმა უნდა ამას გულუბრყვილოები ნუ ვიქნებით. მიხეილ სააკაშვილის სახით ჩვენ გვექნებოდა საფრთხე ნურსულთან ნაზარბაევის, მეზობელი ქვეყნების და სხვა. ესეთ საფრთხე გვექნებოდა, თუ კაცი აპირებდა ჩაცემენტებას. ანუ რუსულ გზას ადგა, ჯერ იქნებოდა პრეზიდენტი, მერე იქნებოდა პრემიერი, მერე ისევ იქნებოდა პრეზიდენტი, მერე ისევ პრემიერი, გვეყოლებოდა საკუთარი წარმოების, ასე ვთქვათ, მედვედევები და ასე შემდეგ. ამას გადავრჩით და მადლობა ღმერთს, რომ გადავრჩით. გეუბნებთ, გყავს დემოკრატიული მთავრობა. მთავრობა არ არის
ძალიან ძლიერი. ეს გასაგებია. რატომ უნდა ყოფილიყო ძალიან ძლიერი? ჩვენ მომზადებული გვყავს კადრები, ისეთ ქვეყანა ვიყავით, რომ საბჭოთა კავშირში ფიქრობდით იმაზე, მომავალ დამოუკიდებლობაში რა გამოგვადგება თუ არა. თქვენ თვითონ იცით ჩვენულად რა საგანმანათლებლო სისტემაში ვცხოვრობთ. თქვენ იცით, რომ სკოლაში რეფორმა თუ რამე დააზიანა, თორე არ გაუმჯობესა. ხო, პრობლემები გვაქვს, სერიოზული პრობლემები გვაქვს. და ამ პრობლემებს ერთ დღეში და ორ დღეში ვერ გადავჭრიდით. ამიტომ გასაგებია, რომ ჩდება ასეთი საფრთხეები, მათ შორის არაფორმალური მართვის, მაგრამ სასიხარულოა, რომ კოალიციური მართველობის გაძლიერება მაგ კითხვასაც სცემს პასუხს. ბატონო, ხვდებით, რომ კოალიციური მართვა ნიშნავს, რომ ვიღაცა ვიღაცას რაღაცას თავაზობს, არის მოლაპარაკება და პოლიტიკური მოლაპარაკება. რავის, რაშიც შესაძლო ეს არაფორმალური მართველი, თქვენ ადასტურებდეთ, რომ იყოს ჩართული. არაფორმალური მართველი კი არა, შეიძლება არაფორმალური ქვეყნები, გაერო, ევროკავშირი, ნატო, ყველა იყოს ყველაფერში ჩართული. როდესაც კონსულტაციებზეა ლაპარაკი, არაპოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, კიდეც იქნებიან ჩართული და ძალიან სწორიცაა თუ ვინმე ჩართულია, თუ ვინმე კაცს, რომელსაც ჭკუა მოეკითხება, ჭკუას კითხავს, ეს ცუდი არის. მე ვფიქრობ, რომ პირდაპირ მართვაში ძინა ივანიშვილი ახლა არ მონაწილეობს. არც ერთსაც და იმიტომ, რომ მას არ აინტერესებს ეს. რო აინტერესებდეს, შეეძლო და პრემიერი იყო და დარჩებოდა, არ იქნებოდა პრობლემა. ბატონ ლევან, ნაციონალებში რა ხდება, თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მე არა მაქვს ინფორმაცია, მე მქონდა, ახლა მე არ ვიტყვი, რომ ხილვა მქონდა, ჩვეულებრივი ანალიზი, რომელიც გაკეთდა თავის დროზე, 2012 წელს მე ეს გავაკეთე ეს ანალიზი, გამოვაქვეყნე კიდევაც და სიტუაციას თვით და სხვა. ამბობდა, რომ ნაციონალურ მოძრაობას დაეწყებოდა რღვევის პროცესი რაღაც მომენტში. ეს პროცესი დაიწყო მაშინვე, თქვენ იცით, რამდენიმე მაშინვე დატო, ისინი ჩაითვალნენ მოღალატებად, ისინი გადავიდნენ სხვაგან. ბოლოს, როდესაც უმრავლესობას გაუჭირდა მოგახსენებათ 12 კაციანი დესანტი იქნა მიღებული ნაციონალური მოძრაობიდან. მაგრამ ეს იყო ის ხალხი, რომელიც მიმართულებას აჩვენებდა, სად მიდიოდა, ანუ მიდიოდა იქ, სადაც ხელისუფლება. მაგრამ ნაციონალურ მოძრაობაში ვიწინასწარმეტყველე მე, იქნებოდა სხვა მოძრაობა. მოძრაობა არა ხელისუფლებისკენ, არამედ ჩვეულებრივი მოძრაობა დაშლისკენ. ყველაფერი იშლება. ნებისმიერი ენა ვითარდება, დიალექტები წარმოიშვება და მე ახალი ენები იბადება. ნებისმიერი პოლიტიკური პარტია იშლება. უკვდავი, მარტო მე როგორც ვატყობ და ისე რომ არ იშლება და 27 წლისა არის რესპუბლიკური პარტია. ნაც მოძრაობა მიხეილ სააკაშვილთან ერთად, მიხეილ სააკაშვილის გარეშე, ხელისუფლებაში, ხელისუფლების გარეშე ცოცხალი ორგანიზმია და იქ მოხდება რაღაცები. დანარჩენი თვითონ მათი სათქმელია. მე ვფიქრობ, რომ საინტერესო პროცესია თავისთავად. და ვინც ოპოზიციაში ახლა, მათი ასაღებებელია, იმიტომ რომ ეს ახალი ძალა ჩნდება, გასაგებია და ვიღაცის მინდორზე აპირებს, რა თქმა უნდა, შესვლას. საინტერესო იქნება თავისთავად. მე ვარაუდობ, რომ ეს პროცესი მხოლოდ დასაწყისია, კიდე იქნება გაგრძელება. მოდი დაუბრუნდეთ თემას 26 მაისის და გადავხედოთ ქვეყნის ყოფილ ლიდერებს და მოქმედსაც პრემიერ-მინისტრს. რომელი ფლობს უფრო მეტად დამოუკიდებელი ქვეყნის ლიდერისთვის აუცილებელ თვისებებს? თუ კი ფლობს საერთოდ რომელიმე? Ну, უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ყველაზე ასე ვთქვათ, ესეთი ქარიზმატული ლიდერი, რა თქმა უნდა, იყოს ვიად განსახუდა, რომელიც გამოაცხადა, მოამზადა და გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. რომელმაც ჩაატარა რეფერენდუმი, რომელმაც გაიმარჯვა არჩევნებში, სრულიად პატიოსან არჩევნებში ორჯერ, რომელმაც ჩაატარა ძალიან პატიოსანი ადგილობრივი არჩევნები და მე სანატრელი ქონდა დიდხანს. ახლა, როდესაც წესიერი არჩევნების ჩატარება გახდა საქართველოსთვის ჩვეულებრივი ამბავი, სამი გვაქვს უკვე ჩატარებული და რაღაცნაირად მივეჩვიეთ, რომ აწე ასე იქნება, ასე გვინდა, ასე გჯერა, რომ მეტი გაყალბებები და კარუსელები და უცხოელებს რომ ვაკვირვებდით რა, გაყალბების 51 ვარიანტი, 17 ვერსია, სამხური კარუსელის, რა ქვია, ავლაბრული თუ რა ქვია, ბათუმური ვერსიები და ამ ამით ახლა მსოფლიოს ვეღარ ვაკვირვებთ, თუმცა არა, ეს არ იქნება. სვიად განსაკუთრებულ დროს, რა თქმა უნდა, ბევრი ასეთი რამ მოხდა, მაგრამ სამწუხაროდ იმ ხელისუფლებას არ ქონდა არანაირი გამოცდილება, ამიტომ მართვა ხდებოდა მიტინგებით და ნუ გასაგებია მე რაც მოხდა. ყველას ბრალია, რა თქმა უნდა, ერთ ვინმეს ვერავინ ვერაფერს ვერ დააბრალებს, მაგრამ
ის რომ დემოკრატიის ხარისხი ახლა ძალიან მაღალი ვერ იყო, მაგრამ მას ჰქონდა ეს პლუსი. დამოუკიდებლობა გამოაცხადა და აი გულწრფელად უნდოდა საქართველოს დამოუკიდებლობა. აი ვინც იყო ამ საქმეში ხუთოსანი, ეგ რა თქმა უნდა, ეგ მთელი ცხოვრება ამისთვისაც იბრძოდა. რაც შეეხება ბატონ შევარდნაძეს. ბატონმა შევარდნაძემ საქართველოს ისტორიაში ასევე შეასრულა როლი. და იცით მინუსებს, არავინ არავის არასდროს არ უთვლის ხოლმე, სულ უთვლია ისტორია არის კეთილი ძალიან. დემეტრე თავდადებულზე ვიცით, რომ თავი დადო. და კაი კაცი იყო, მაგრამ ისტორიაში არ უნდა ჩაიხედო და ღრმად არ უნდა გაერკვე, თურმე კაი კაცი არ გამოვა ასე თქვა. სხვა ამბებიც არის იქა. ედუარდ შევარდნაძის დროს საქართველო გახდა გაეროს წევრი. საქართველო გახდა ევროსაბჭოს წევრი. ერთი წლით შეასწრო ევროსაბჭოში სომხეთსა და აზერბაიჯანს. ეს ქართველების გულის მოსაფხანა თეთრ ნიშნოვანი იყო. ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი და დააკაკუნა ნატოს კარებს. ამ თქვა რომ ჩვენ გვინდა ნატოში. და ასე შემდეგ. ამას გაუხსენებენ. შემიძლია ცუდი გავიხსენო ბევრი ახლა შევარდნაძეს მინუსები ბევრი ქონდა. მაგრამ ამას გაიხსენებენ. მიხეილ სააკაშვილის დროს იმ ჭაობიდან რაც იყო შევარდნაძე. კორუფცია, უძრაობა. ამ ჭაობიდან ამოვედით, ქვეყანა დაიწყო მოძრაობა 2001, 2, 3 რევოლუციის წელი, 4, 5, 6 იყო აღმალობის წლები. ისე რომ შევარდნაძესთან პირველი წლები იყო აღმალობის წლები მეორე ტერაქტამდე. მეორე ტერაქტის მერე იყო შევარდნაძე რო უკან დახევა დაიწყო, თორე იყო რაღაც აღმალობა, მათ შორის ეკონომიკურიც. მიხეილ სააკაშვილის დროს ბიუჯეტის ზრდა, პატრულის სამსახურის აწყობა და სხვა დაძებითი მომენტები და უცებ ისე იგი დაიწყო ხელისუფლების ჩაბრუნება, იცით? აი ჩვენ ზონაში ნაყოფმა ხალხმა ვიცით, ჩაის სწრაფად როგორ უნდა მოამზადო ისეთი, რომ მთელი ძალა გამოუყვანო, მაგრამ რო ადუღდება, მერე არ უნდა ჩაბრუნდეს და მიხეილ სააკაშვილი ჩაბრუნდა და ჩაიხარშა, ასე ვთქვათ. 2006-დან გახდა უარყოფითი ძალა. 2007-ში გამოავლინა თავი დასაჯა საკუთარი ხალხი. 2007-ის მერე ეს პოლიტიკური ფიგურა მკვდარია. თუმცა ომმა გააცოცხლა და 12 წლამდე მიაღწია. მეტიც, მერე კოჰაბიტაციაში იყო და ქვეყანას ნერვებს უშლიდა რაც მართალი მართა, უმძიმესი დრო გამოვიარეთ მასთან ერთად. მიხეილ სააკაშვილის პლუსები მეკითხარით, ენერგია რომელიც მან მისცა ქვეყანას, ნუ მინუსებზე ლაპარაკი, ეს გადაცემა არ იყოფა, იმიტომ ძალიან ბევრი მინუსი აღმოჩნდა. ჯერჯერობით ახლა ამ წუთას გადასახედიდან ჩანს, რომ პლუსები მეტი არაა ვიდრე მინუსმა. ისტორია ხოლმეც მანერად განშით. ამის შემდეგ მოდის ძალა, რომელიც არ არის ისეთი მძლავრი როგორც წინა ძალები, ანუ ქარიზმა, ძვირ გამსახურდიასი. ნუ თითქმის 100%-იანი მხარდაჭერა. ქარიზმა ედუარდ შევარდნაძე, იმავე ხალხის თითქმის 100%-იანი მხარდაჭერა. ქარიზმა მიხეილ სააკაშვილი 97%-იანი არჩევნები და უცებ ძალა, რომელიც მოდის 60%-იანი გამარჯვებით. Ну, მაგდენიც არის ცოტა ნაკლებით და ძალა, რომელსაც უწევს შიგნით მოლაპარაკებების დაწყება. ანუ პირველად ყავს ისე დიახ ამ სისტემაში, რომ ჩვენ არავად ყველაზე მეტი ვერ გადავწყვიტეთ ქუთაისიდან წამოსვლის პრობლემა, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა რეალურად არ არის და სხვა, ეს არის სისუსტე. ვიღაცას გონია, რომ არა სისუსტე. ამ სისუსტეში არის სიძლიერები და დემოკრატიული ინსტიტუტები ძლიერდება ამ შემთხვევაში, თუ მიხეილ სააკაშვილის შემთხვევაში დემოკრატიული ინსტიტუტები არაშენდა. ამიტომ ყველაფერს თავისი პლუსი და მინუსი. დღევანდელი ხელისუფლების მინუსი ბუნებრივი არის ის, რომ ის ტემპები ზრდის, თქვათ ეკონომიკური და რაღაცა ვერ არის შემთხვევული, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლება არის მეტი თავისუფლების ხელისუფლება და ეს არ ეხება მარტო სიტყვას და არ ეხება მარტო პოლიტიკურ გამოხატვას. დღევანდელი ხელისუფლება რეალურად არის პლურალიზმის ხელისუფლება, რეალური პლურალიზმი გვაქვს. რაც ეხება არჩეულ პრეზიდენტს და ასევე კოალიციის რჩეულ პრემიერს. თქვენ პრინციპში თქვით, რომ ისინი შესაძლო არ არიან იმ სიძლიერის როგორებიც იყვნენ წინა ლიდერები, მაგრამ დიახ, ინსტიტუციურადაც ასეა მოწყობილი საქართველოს კონსტიტუცია სპეციალურად შეიცვალა იმისთვის, რომ ჩვენ აღარ გვყავდეს ღმერთები. ანუ დღევანდელი საქართველოს პრეზიდენტი ქახალდზე ღმერთი არ არის. მას არ აქვს ის უფლებები, რომელიც ჰქონდა ბატონ მიხეილ სააკაშვილს. მაგრამ მას საკმარისი უფლებები აქვს იმისთვის, რომ იყოს დამოუკიდებელი და ერთი-ორჯერ მან ეს დამოუკიდებლობა გამოიყენა
და არაფერი ცუდი ამაში არ არის. ჩვენ ინსტიტუტს, ამ ინსტიტუტს, პრეზიდენტის ინსტიტუტს პატივს უნდა ვცემდეთ და პატივს ვცემთ, ნელ-ნელა ხდება ეს. იმიტომ მოგეხსენებათ, იყო ცნობილი კონფლიქტი ადამიანებს შორის, რამაც ამ ინსტიტუტის მიმართ გააჩინა გარკვეული სკეფსისი, მაგრამ ეს ინსტიტუტიც და დანარჩენ ინსტიტუტებიც უნდა მუშაობდეს იმაზე, რომ ეს სკეფსისი მოისპოს. საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა საქართველოს პარლამენტში. პირველი გამოსვლა. ფაქტობრივად პარლამენტარების გარდა არავინ არ იყო. მეორე გამოსვლა. გამოჩნდნენ ხვებიც. და მესამე, მეოთხე გამოსვლაზე გამოჩნდებიან მინისტრები, მთავრობა და სხვა. ასე იქნება, ჩემი აზრით. დინამიკა ასეთი არის. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მესიამონა, როცა ერთმა ორმა ახალმა მინისტრმა თქვა, რომ ითანამშრომლებს პრეზიდენტთან და სხვა. ეს ნორმალურია, იმიტომ აქ ლაპარაკი არ არის პრეზიდენტის პიროვნებას. რომელზეც მე შემიძლია გითხრა, რომ ფენიერი პიროვნება, აქ არანაირი პრობლემა არ არის. ლაპარაკი არის ინსტიტუტზე. ინსტიტუტს ჭირდება პატივისცემა. და სამართლიანად ექცევა კოალიცია მარგველაშვილს? როგორ ფიქრობთ? ნუ გარკვეულ შემთხვევაში. ეს არის ის კითხვა, რომელსაც შეიძლება ვინმე ობიექტურად მიუკერძოებელმა გასცეს პასუხი. მე როგორც კოალიციის წარმომადგენელი ვთვლი, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ უსამართლონი არ ვიყოთ. ყოველ შემთხვევაში კოალიციის სახელით ლაპარაკი ძალიან ძნელია, ჩემი პოლიტიკური ძალის სახელით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ინსტიტუტს პატივი ვცეთ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ასევე დავარწმუნოთ ერთმანეთი მეგობრებმა კოალიციაში, რომ ეს ასე უკეთესია. და მე ვხედავ, რომ ეს განწყობები არის, რომ ჯობია და ბოლო ხანებში რაც მოხდა, აი პრეზიდენტმა თქვა ერთი კვირით გადაავადა ისარგებლა იმ კონსტიტუციური ჩანაწერით, მისი უფლება იყო და შეეძლო. ჩვენ თქვით, მას უფლება აქვს ძალიანაც კარგი ისარგებლა. მაგრამ მე ვთხოვეთ ორი დღით ადრე, რომ იქნებ მაინც, იმიტომ რომ არის სამიტი, არის იბიარდი და სხვა. როგორც კი ვთხოვეთ, იმ წუთას წამოვიდა ამ თხოვნაზე. ანუ ესე კი არ იყო, რომ აი მე ახლა თქვენ კი ვთხოვეთ, მაგრამ მე რო ვთქვი, ასე არ იყო. დაგვეთანხმა, გვაჩუქა ის ორი დღე, რომელიც ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი იყო, მივიღეთ ეს გადაწყვეტილებები და ასე შემდეგ. ანუ იმის თქმა მინდა, რომ როდესაც ჩვენ მინდა თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეგრეთ წოდებულმა ტროიკამ გააგზავნა ერთობლივი ხედვა ქვეყანა, როგორ უნდა იყოს ევროპა. კი, შეიძლება იქ რასაც მივახციეთ რიგაში, ეს ის არაა, რაზეც ბავშვები დაუცნობთ, ცოტა მეტი გვინდა ყოველთვის. მაგრამ რასაც მივახციეთ, იმასაც მივახციეთ, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და საქართველოს პრეზიდენტმა ერთობლივ კონცეფტს და ერთობლივ კაღალს მოაწერეს ხელი და აჩვენეს დონ სოფლიოს, რომ ერთად არიან ამ საქმეში. ასეთი მომენტები ბევრი იყო. და ეს ხდება სწორედ იმ დროს, როცა დაპირისპირება პიროვნული და სხვა, ვიცით ვის და ვის შორის და როგორი არის, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს დაიძლიოს. მე ვერ დავმალავ, რომ აქ ვიღაცას შეიძლება ჰქონდეს მეტი როლი და ვიღაცა უფრო იყოს განწყობილი თანამშრომლობისთვის და ვიღაცას ნაკლები. ეს ვიღაცა, ვინც არის განწყობილი თანამშრომლობისთვის და სხვა, ვინც არის ყველაზე მეტად თანამშრომლული, ის არის ალბათ ყველაზე უკეთესი პოლიტიკოსიც. ბატონ ლევან, რესპუბლიკელების შემდეგი ამბიცია რა შეიძლება იყოს? პრემიერის პოზიცია, თქვენ თქვით, ღიათ, რომ ამბიციები პარტიას არ აკლდა და არც დღეს აკლია, როგორც ჩანს რეალობიდან გამომდინარე. ესე იგი, პარტია განსაზღვრებით არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც მიელტვის ხელისუფლებას. ეს საქართველოში იქნება სიცხვილად, რომ ნახეთ, როგორ პარტია არიან გათახცილებულები პარლამენტში, ადგილები უნდათ და პრემიერ-მინისტრობა უნდათ და სხვა. დიახ, ესაა პარტიის ამბიცია. დიახ, ნებისმიერ პარტიას, ჩვენსას, ღვისას აქვს ამბიცია, რომ პრემიერიც მისი იყოს, პრეზიდენტიც მისი იყოს, პარლამენტიც მისი იყოს და სხვა. ამისთვის იბრძვის. ესაა ამ პარტიის ამოცანა. ჩემი და ჩვენი, აი რესპუბლიკური პარტიის ამოცანაში გამორიცხული არც ერთი პოსტი არ არის. არც ერთი პოსტი. ჩვენ გვაქვს ახლა ქვეყანაში ერთ-ერთი ცენტრალური პოსტი. ესაა საპარლამენტო რესპუბლიკა და პარლამენტის თავმჯდომარე არის დავით უსუფაშვილი, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ყველაზე უფრო წარმატებული თავმჯდომარე მთელი მისი ისტორიის მანძილზე, თუმცა უნდა გითხრათ, რომ რესპუბლიკური პარტიას ხუთი თავმჯდომარე ყავს, მეხუთე ყავს ახლა. და კიდე ეყოლება მეექვსე, მეშვიდე და მერვე ასეთი პარტია და ძალიანაც კარგი. თან ეს ძველი თავმჯდომარეები ერთად ახლა 37 წლის და ქონდა, ყველა ერთად შევიკრიბეთ. პირველი თავმჯდომარე, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე დამფუძნებელი, ყველა. იმიტომ რომ ასეთი პარტია აღმოჩნდა. ამით იმის თქმა მინდა, რომ დიახ, გვექნება ამბიციები,
ახლა ამ წუთას ჩვენ გვიხარია რომ ყავს ისეთი პარლამენტის თავმჯდომარე რომელსაც ქართულმა ხალხმა თქვა რომ ეგ არის თავის ადგილზე. იმიტომ რომ ბევრზე თქვეს რომ ეგ არ არის მაგის ადგილი და პარლამენტის თავმჯდომარე თქვეს რომ ეგ მაგის ადგილია. ამ ტიპის მოღვაწისთვის როგორც არის უსუფაშვილი არ არსებობს საქართველოში არც ერთი უმაღლესი დონის თანამდებობა, ან იურისტია და ორივე მოსამართლე იგულისხმება, პრემიერიც იგულისხმება და პრეზიდენტობაც, რომელსაც იგი ვერ გასწრდებოდა. ეს არის ერთი ნათქვა. მეორე ნათქვამია, რას მეუბნები და რას არა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ახლა რაც გვაქვს, ვითარება. აქ გვაქვს ესა გამოცდა და განსაცდელი, მათ შორის რესპუბლიკური პარტიისთვის. თავდაცვის მინისტრი რო არის ქალბატონი თინათინ ხიდაშელი, ეს მარტო ის კი არ არის რომ აი რამდენს მიაღწიეს და სხვა. ეს არის გამოწვევა, რამდენად წარმატებული იქნება თავდაცვის მისი, რა ნაბიჯები გადაიდგმება, რას მივახწევთ. ბოლოს და ბოლოს ნატოს უფრო მივახლოვდები თუ ვერ მივახლოვდები და სხვა. ის რომ ვაშკაცი ქალია და ნაბიჯებს გადადგამს და კანდაგარში რო ჩავიდოდა მაგაში ეჭვი ვისეპარებოდა. მაგრამ მიღწევა, ვიცით როგორ აითვლება. ჯარს უნდა კონდეს. არა მარტო საჭმელი, არამედ უნდა კონდეს ღრმა რწმენა იმისა, რომ იქით მივდივართ, საერთოდ უნდა მიდიოდეს ქვეყანა. და ჩვენ უნდა მივახლოვდეთ ამას და უნდა გამოჩნდეს ნიშნები. თუ არ გამოჩნდება ეს ნიშნები, ეს რესპუბლიკელი იქნება თუ სხვა პარტიისა, რა თქმა უნდა, იმ წელს გეტყვია, რომ შენ წარმატების რაიმედი უნდა კონდეს. თუმცა აი იყო მოლოდინი ბატონ ლევან, რომ რესპუბლიკელები პირველები გაეთიშებოდნენ კოალიციას, იმიტომ რომ ასეთი ნაბიჯები არაერთხელ გადაგიდგამთ და პრინციპში კოალიცია რამდენჯერმე შექმნა ისეთ რეალობა, რომ შეიძლებოდა ეს მომხდარიყო, თუმცა რესპუბლიკელებმა ეს არ გააკეთეს. აი რა შემთხვევაში შეიძლება გაჩნდეს მოთმინების ძაფი? რესპუბლიკური პარტია რო ყოფილიყო ერთი კაცის, ან თუნდაც ერთი ჯგუფის პარტია, ასეთი ნაბიჯი გადაიდგმებოდა აუცილებლად, იმიტომ იყო ისეთი მოსახლეები, რომელსაც პარტია ძალიან იოლად წამოვიდოდა ერთი კაცი და ხუთი კაცი რო გაბრაზებულიყო მაგალითად. იყო ასეთი მოსახლეები. არ მინდა ახლა კონკრეტულები დავასახელო, მაგრამ ასეთი მოსახლეები იყო. და ბევრი იყო ისეთი მომენტი, როდესაც ასეთი ლაპარაკი შეიძლება და გაჩენილიყო, მაგრამ რესპუბლიკური პარტია არის კოლექტიური ორგანო, რომელიც მსჯელობს, სანამ გადაწყვეტილებებს იღებს და ამ მსჯელობას ისეთი ხასიათი აქვს, რომ ჩვენ გვიჭირს ვიღაცისთვის ახსნა, სადაც არავინ არაფერს არ მსჯელობს. მაგალითი შეიძლება გითხრათ, რომ როდესაც ჩვენი კოალიციაში ყოფნა არ ყოფნის საკითხი წყდებოდა და გავაგზავნეთ ისე პარტიის თავმჯდომარე და უთხრეს პირობები, მან თქვა მე წავალ ახლა პარტიას დაველაპარაკები და მოვალ და ახლავე გითხარი და ახლავე როგორ გითხოთ, მე ეს პარტია ჯიბეში კი არ მიდევსო. და ეს გუწრფელი სიტყვები იყო. შეიძლება არ დაუჯერეს. მაგრამ არედო ჯიბეში პარტია და ძალიანაც კორექტირებული აზრებით შეიძლება წავიდა ამის შემდეგ. იმიტომ რომ რესპუბლიკურმა პარტიამ ბევრი იმჟელა იმ საკითხებზე თყურადთან. ბოლო ასეთი მომენტი რო შეიქმნა, როდესაც აშკარად ჩანდა რომ ვიღაცები კარნახობდნენ რომ იქნებ წახვიდეთ მეგობრებო კოალიციიდან. იყო ასეთი მომენტები ყოველთვის იქნება ხოლმე. რესპუბლიკურმა პარტიამ იმჟელა, ძალიან ბევრი ინერვიულა, იმჟელა და დაადგინა რომ ჩვენ დავწერთ ახალს, რომლითაც მოვითხოვთ კოალიციაში რა როგორ უნდა იყოს. და დავწერეთ ეს კახავდი. შეიძლება ყველა არისო ბედნიერი. მაგრამ რესპუბლიკური პარტიის ამ გეგმამ იმუშავა და მივახციეთ იმას, რაც ახლა გვაქვს. ახლა ეს არ არის მარტო ჩვენი მიღწევა, ჩვენ ვთქვით, რომ პარტნიორების და საქართველოს სიძლიერეა, როცა კოალიციურ მთავრობას მართლა აღწევ. როცა ეუბნები, რომ ეს მინისტრი ასეა და პასუხისგებელი და ის მინისტრი ჩვენია. ის მინისტრი მთავრობის კი არა მარტო, ჩვენი პარტიის წევრია. და ის არ არის, ასე ვთქვათ, აპარტიული არ ხდება იმით, რომ სადმე წავიდა. არამის არ მინდა საყვედური უთხრა, იმიტომ რომ ადამიანები თვითონ იღებენ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ჩვენ პასუხისგებლობას გრძნობთ და როცა ჩვენ ინიშნება რამე მაღალ თანამდებობაზე, სიხარულზე უფრო ცოტა ის გვაქვს აქა შიში და ვიდი, რომ აბა როგორ გავართმევ თავს, იმიტომ რომ იმაზე ის როგორ მოიქცევა. საქართველოს ბედიცაა დამოკიდებული, მაგრამ აპარტიის ბედიცაა დამოკიდებული. ეს პარტია ჩვენ გვიყვარს, ასე მოხდა. ჩვენ არ არის ის მარტო მეგობრების პარტია. მართლა არის პოლიტიკური ძალა, ვიცი მისი ყველა ნაკლი, ვიცი რასაც იტყვიან, რომ 1%-იან, 0%-იან, 0.1%-ი რაც უნდა თქვან, რეალურად პროცენტებიც ვიცით, რეალური ძალაც ვიცით და სხვა. თქვა ერთმა ექსპერტმა, რომ პროცენტებს რა აზრი აქვს, მთავარია ინტელექტის ადრე როგორ არის
უთასკაც შეიძლება ერთი ჭკვიანი კაცი ყავდეს და 20-კაც შეიძლება ხუთი. ასეთი რამ თქვა ერთმა ექსპერტმა. ანუ მე არ შევედავებოდი, მაგრამ ამავე დროს არანაირი განსაკუთრებული ფიქრი იმაზე, რომ დედა ჩვენ აჭკვიანები ვარ და ეს რა დავიბადეთ, არასოდეს არ გქონია. ჩვენზე უკეთ არავინ არ იცის ჩვენ ნაკლი და არის პოზიციები მთელი რიგი, რომ შემოგთავაზონ, არ გყავს სათანადო კადრები პარტიაში მომზადებული. თუმცა არის ადგილები, სადაც გყავს კადრები, მაგრამ არავინ არასოდეს არაფერი არ შემოგთავაზა, იმიტომ რომ როგორც ჩანს, სწორედ ის მიმართულება, რომელზეც ხופსაც აქვს პრეტენზიები. რო აი ჩვენს გვესმის და ან იოლიგონიაც ზოგიერთი მიმართულება. მე ვიცი ერთი რა ძალიან სერიოზული განსაცდელი ელის ქვეყანას მოსახლეობში. მოსახლეობი არის არჩევნები როგორც წესი. 2016 წლის არჩევნები ძალიან ბევრ ამას იტყვის და წელს რაღა ერთი წელი რჩება ამ არჩევნებამდე. თუ კი რამე დასაწყობია, ყველაფერი დაეწყობა. ნაციონალურ მოძრაობაში იქნება თუ სხვაგან იქნება, წასასვლელი წავა, მოსასვლელი მოვა. იმიტომ ერთი წელი ყველა სჭირდება რომ გამოჩნდეს და ხალხს თავი დაანახოს რომ აქავართ და ასე შემდეგ. დაჭირდება ბიძინა ივანიშვილს უკან კოალიციასთან დაბრუნება, როგორ ფიქრობთ თქვენ? მას ამის სურვილი არ აქვს. არ უნდა პოლიტიკაში დაბრუნება და მე ვფიქრობ რომ ყველაფერი გაკეთდება კოალიციაში იმისთვის რომ ეს ასე არც მოხდეს. თუმცა კი ვერ დავმალავ კოალიციაში ბევრი ადამიანი რომელსაც თითაც გავხარდებოდა ბიზნეს დაბრუნება და მე მათ რიცხვში ვარ. დიახ, გამიხარდებოდა რომ დაბრუნებულიყო ბატონი ბიზნეს პრემიერ-მინისტრად, მაგალითად. არის რაღაცები, რომელიც ეთხოვს ასეთი დონის ავტორიტეტს, იყო ის და რჩება ამ ხრივ ავტორიტეტად, მაგრამ ჩვენ მოგვიწევს რეალობიდან ამოსვლა. რეალობა ასეთია, რომ იმ ძალებით, რასაც ჩვენ თვითონ წარმოადგენთ, ჩვენ უნდა მივახციოთ წარმატებას. უპირველეს ყოვლისა უნდა მივახციოთ წარმატებას არჩევნებზე. დღეს გვაქვს გამოწვევა ძალიან სერიოზული. უნდა გაუმკლავდეთ, ეს იქნება ეკონომიკური საკითხები, ეს იქნება სხვა უამრავი პროგრამა არის გასაკეთებელი და მაგრამ მე გითხარით, დემოკრატიის ფრონტზე სადაც ძალიან სერიოზული ცვლილებები არის მომზადებული და სხვა, სადაც რესპუბლიკელებს უნდათ მიიღონ მონაწილეობა სხვებთან ერთად. მე არ ვიტყვი, რომ ამას ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ და სხვები წინააღმდეგობას მიწენ. ასე არ არის. ჩვენ ამაში უბრალოდ მონაწილეობთ, მაგრამ ჩვენ მონაწილეობთ სული და გულით. შსს-ს გაყოფაში მონაწილეობთ სულით, გულით და თავით და ყველაფრით, იმიტომ ძალიან კარგად ვიცი უშიშროება რა არის და ძალიან კარგად ვიცი პოლიცია და უშიშროება ერთად რა უბედურება. და ძალიან კარგად მესმის, რომ იმ საკითხებში, სადაც აზრი უთანხმოება ქონდა, ხელახლა დადგება. აი ნახეთ მოსმენების კანონში ჩვენ ხვარდავეთ ახმეთ საბოლოო ჯამში იმასაც ხო. და როგორ როცა გაიყოფა შსს-ს ხო დადგება ხელახლა ეს საკითხი, სად იქნება ის ბოლოს და ბოლოს? რომელ ნაწილში? იქ თუ იქ? ხო ახალი კანონი იქნება მისაღები. და ჩვენ სწორედ მაგას ვამბობდით, რომ იქ სადაც ახლა არის, არ დარჩება, ვერ დარჩება. და იქნება ესე იგი და ეს ძალიან სერიოზული ნაწილია. ჩვენს პარტიაში არის ხალხი, რომელსაც შრომაში ვერავინ ვერ შეეჯიბრება. მაგალითად, ვახტანგ ხმალაძე, რაც დაიბადა იმის მერე მეგონი კანონებს წერს და უბრალოდ კი არ წერს, უპატიოს ნესკაცი. როცა ატარებს კომიტეტის ხდომას, ხო შეიძლება რომ 5 წუთით მაინც დაისვენოს ეს. მთელი დღეები კომიტეტის ხდომას ატარებს 5 წუთიან და სულ საშუალება არ არის ხანდახან, რომ უბრალოდ ერთი ლუკმა მაინც შეჭამოს, გვეშინია გული არ წაუვიდეს. იმდენს მუშაობს და როდესაც საყვედურს ამბობენ რომ პროცენტები არ გაგვდა რაღაცა, სულ მახსენდება რომ სამაგიეროდ ვახტანგის იზდა შრომა, სამაგიეროდ უსუფაშვილი ქვეყანაში თუ ვინმე რამეს აკეთებს, იმაზე პლუს რამდენიმე ელემენტით მეც აკეთებს. და ეს რომ ვიცი რომ ამდენი შრომა არის ამის უკან, მე აღარ მეშინია იმის რომ აძაწეს ესა თუ ის გაზეთი პროცენტიანი ვარ თუ პროცენტო. ჩვენ არ ამგონია რომ ასე უნდა ვითვლიდეთ პროცენტები. ჩვენ უნდა ვიკლიდეთ ასე. უსუფაშვილი ყავთ, ყავთ. ხმალაძე ყავთ, ყავთ. ძმები ბერძენიშვილი თუ რამეს წარმოადგენ ძალიან კაი, ხიდაშელი ყავთ, აგულაშვილი ყავთ და თამარ კორძაია საწავიდა. აი ესა კითხები, რომელსაც პასუხი ყველა რესპუბლიკელმა იცის, რომ ესა სწორი პასუხები, სწორი. ქალბატონი ხელმძღვანელობს ამ პარტიას ხათუნასამნიძე. ხელმძღვანელობს. მე რამდენი თავმჯდომარეა? მეხუთე. როგორ არის არჩეული დემოკრატიული არჩევნები? არჩევნები როგორ ჩაატარეს რესპუბლიკა? ელექტრონულად. იცით, რამდენი პარტიის ყრილობა მინახავს? ესე
და რო არც იქვლიან, არჩეული ერთხმად. ელექტრონულად ვართ არჩეული, სულ ზეპირად ვიცი ჩვენი რეიტინგი. Მე მაგალითად ძალიან კარგად ვიცი მე რამდენი ადგილზე გავედი ბოლო არჩევნებში პარტიაში და პარტიული სია როგორ დგება. ეს ყველაფერი ვიცით. Და იმის ხუშტური კი არა ვიღაცის. Партиის გადაწყვეტილებები, შიდა პარტიული დემოკრატია და სხვა არის ისეთი რამეები, რომელიც დღეს ჩვენ გვჭირდება, ხვალ გამოადგება საქართველოს. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. დავალს დაესწარით და კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ შესანიშნავ დღესასწაულს და არტარიას უსურვებ ფართო გაფართოებას, განვითარებას და ყველაფერს კარგს, იმიტომ ჩემთვის ძალიან სასიამოვნო ამბებთან არის დაკავშირებული. მადლობთ. Thank you.